ბორჯომის საგანმანათლებლო რესურს ცენტრს ახალი ხელმძღვანელი ხავს. იზოლდა ლომიძე აღნიშნულ თანამდებობაზე ოფიციალურად დღეს დაინიშნა. ბორჯომის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელმა გიორგი გოგალაძემ ახალ ხელმძღვანელს საქმე დღეს გადააბარა. ცნობილი გახდა რომ ვაკანსია გამოცხადდა ამ პოზიციაზე. და მე მიმაჩნდა რომ მქონდა ყველა ეს მონაცემი, საჭირო კვალიფიკაცია ამ პოზიციის დაკავებისათვის და გადავწყვიტე მიმავალ კონკურსში მონაწილეობა. მინდა გითხრათ რომ საკმაოდ კონკურენტუნარიანი აღმოჩნდა, საკმაოდ ბევრს ჰქონდა ამის სურვილი. ჩემი მთავარი ამოცანა რესურს ცენტრის ხელმძღვანელის პოზიციაზე არის, რომ აღნიშნული სამსახურის მუშაობა გახდეს ეფექტური, ცნობადი, აქტიური. თანამშრომლობითი ადგილობრივ ხელმძღვანელობასთან, თვითმმართველობასთან, საზოგადოებასთან, სკოლებთან, რა თქმა უნდა, და ასე შემდეგ. იზოლდა ლომიძე საგანმანათლებლო სფეროში მოღვაწეობის მრავალწლიან გამოცდილებაზე საუბრობს. დავამთავრე თბილისის პედაგოგიური უნივერსიტეტი, აქვს მაგისტრის ხარისხი, ახლა ყოველ შემთხვევაში ჩემი დიპლომი მაგისტრის ხარისხთან არის გათანაბრებული და საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ზოგადად საგანმანათლებლო სისტემაში მუშაობის დაწყებული მასწავლებლით, ასევე მოადგილეობით სკოლაში, შემდეგ მართველობაში, საჯარო სამსახურში, კურირებდი განათლების სფეროს. ძალიან საზოგადოებრივ საქმიანობაში ძალიან აქტიურობით, შემდეგ სისტემატიურად ვიმაღლებდი კვალიფიკაციის დონეს. ყველა გამოწვევა, რაც კი იყო მისაღები განათლების სისტემაში, გავლილი მაქვს ერთწლიანი კურსი ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის ლიდერობის პროგრამით. ახალი ხელმძღვანელის განცხადებით, ბორჯომის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში საკადრო ცვლილებები არ იგეგმება.